მოგესალმებით 60-ე ზრუნვისთვის და იდეალური მდგომარეობის შესანარჩუნებლად დამეთანხმებით, რომ კარგი უთუა საჭირო. Თუ კი სურთ გავთვალოთ პროცესი უფრო კომფორტული გახადოთ, ორ თქლის უთუ ამაში ორმაგად დაგეხმარებათ. ჩვეულებრივი უთუებისგან განსხვავებით, ორ თქლზე მომუშავე დანადგარები გაცილებით უკეთესად მუშაობენ ისეთ დელიკატურ ქსოვილებზეც კი, როგორიც აბრეშუმი და ქაშმირია. ორ თქლის უთუს გამოყენება ასევე მარტივია დიდი ნაჭრების შემთხვევაშიც. Пардебис, тетраулис და მაგიდის გადასაფარებლების გაუთავება მისი მეშვეობით გაცილებით უფრო მოსახერხებელი გახდება. დღევანდელ ვიდეოში გაჩვენებთ ფილიპსის ახალ ორთქლის უთოს 8000 სერიიდან GC-628-ს. ეს ფილიპსის პირველი ორთქლის დანადგარი არ არის. კომპანია უკვე დიდი ხანია აწარმოებს მსგავსი ტიპის პროდუქტებს თავისი მაღალი ხარისხის ინოვაციური და უსაფრთხო ტექნოლოგიების მეშვეობით. ფილიპს ამ პროდუქტებში, ისევე როგორც სხვა დანარჩენებში, მომხმარებელთა ნდობა ნამდვილად აქვს. მოცემული პროდუქტი მთლიანი კომპლექტაციითაა წარმოდგენილი. მასში შედის ორთქლის გენერატორი, რეზერვუარი და საუთოებელი დაფა. ეს უთო ორთქლის ძლიერი ნაკადის საშუალებით მარტივად აღწევს ქსოვილის ურთულეს ნაკეცებშიც კი და უმკლავდება ნებისმიერი სისქის ნაჭერს. არტოვებს სველ ლაქებს, რაც ძალზედ მნიშვნელოვანია ორთქლის უთო შემთხვევაში. ტიპური საუთოებლებისგან განსხვავებით, ფილიპს GC-628-ა ინტეგრირებული მობილური დაფის მეშვეობით, როგორც ვერტიკალური, ისე ჰორიზონტალური გავთავების შესაძლებლობას გაძლევთ. მისი გამოყენება მარტივია, განსაკუთრებით ისეთ სიტუაციებში, როდესაც ჩქარობთ და სასურველი ტანის ამოსვლის კარგ მდგომარეობაში მალე მოყვანა გსურს. განსაკუთრებულად მოსახერხებელია საუთოებელი დაფა, რომლის დახრის დარეგულირება სურვილისამებრ შეგვიძლია. მისი დაყენება როგორც ვერტიკალურ, ისე ჰორიზონტალურ მდგომარეობაშია შესაძლებელი ნებისმიერი კუთხით. დაფა თავისი ფორმიდან გამომდინარე მარტივად იკავებს ყველანაირ ნაჭერს. საუთოებელ დაფას ორი საკედი აქვს. ერთი კაუჭი თავზე, რომელზეც საკედის მეშვეობით შეგვიძლია ჩვენი ტანსაცმელი ან უთო ჩამოვკიდოთ და მეორე, რომელზეც თავსდება უთო. საუთოებელი დაფა ოთხი შრისგან შედგება, რაც ეხმარება მას ორთქლის გამტარობაში და გავთავების დროს იცავს დასველებისგან. ამ მოდელში ფილიპსი ახალ ორმაგი გაცხელების ტექნოლოგიას გვთავაზობს. დანადგარის რეზერვუარის ტურბოს მაქსიმალური სიმძლავრე 2400 ვატამდეა, რაც უზრუნველყოფს წყლის მყისიერად გაცხელებასა და აღთქლებას. საუთოებელი სისტემის ჩართვიდან თქვენ ზუსტად 2 წუთის შემდეგ შეძლებთ დაიწყოთ მისი გამოყენება. რეზერვუარის ტევადობა 2 ლიტრია, რაც საკმარისია ტანსაცმლის დიდი რაოდენობის გასაუთოვებლად. რეზერვუარის ასაფსებად შეგიძლიათ გამოიყენოთ ჩვეულებრივი ონკანის წყალი, არ არის აუცილებელი დანადგარის რეგულარულად წმენდა. მოცემული აპარატის რეზერვუარში ახალი ტექნოლოგიის მეშვეობით წყლის ადუღებისას არ ხდება ნადების ფორმირება, რაც არაფერხებს და უფრო ამარტივებს ხანგრძლივ მუშაობას. თუ კი რეზერვუარში წყლის მარაგი ამოიწურა, იგი ავტომატურად გადადის მოლოდინის რეჟიმსა და ითიშება, სანამ ხელახლა არ აივსება. როდესაც გავთავების პროცესს მორჩებით, მისი შენახვა არ გაგიჭირდებათ. დანადგარის გამოყენების დასრულების შემდეგ პატარა ბურბლების მეშვეობით სისტემა თავისუფლად აწევის გარეშე შეგიძლიათ კომფაქტურად დაკეცოთ და შევინახოთ სასურველ ადგილას. ორთქლის უთო სისტემის კვების კაბელი 1.9 მეტრის სიგრძისაა, რაც მოსახერხებელია გამოყენების პროცესის დროს. ფილიპს GC-628-ს ორთქლის გამოშვების სიძლიერის მიხედვით 5 რეჟიმი აქვს, რომელიც გასაუთოებელი ტანსაცმლის ფაქტორის სპეციფიკის მიხედვით შეგიძლიათ დაარეგულიროთ. ფილიპსის ახალი Optimal Temp ტექნოლოგიის დახმარებით შეგიძლიათ მშვიდად იყოთ ორთქლის ყველაზე ძლიერ გამოშვების რეჟიმზეც კი თქვენი ტანსაცმელი დაცული იქნება დამწრობისა და წერტილოვანი ლაქების დატოვებისგან. ფილიპსის ახალ მოდელს კომპლექტში თან სპეციალური დამცავი ხელთათმანიც მოყვება დამატებითი კომფორტისა და უსაფრთხოებისთვის. ორთქლის უთო საკმაოდ მსუბუქია, იგი 0.79 კილოგრამს იწონის, რაც ამარტივებს მის გამოყენებას. ხანგრძლივი მუშაობისას ხელი არ გეღლებათ და პროცესი უფრო კომფორტული ხდება. უთოს ფორმიდან გამომდინარე, იგი მარტივად წვდება ტანსაცმლის რთულად ხელმისაწვდომ გასაუთოებელ კუთხეებს. ფილიპსის უთოს დახმარებით მარტივია საყელოების, ღილებს შორის ადგილებისა და ნაკერების გაუთავება. უთოს აპარატის ორთქლის ნაკადის მაღალი სიმძლავრის მაჩვენებელი 90 გრამი წუთშია. მოცემული რეჟიმის მეშვეობით ორთქლი აღწევს ნებისმიერი სისქის ნაჭერში. ორთქლის დანადგარი ეფექტურად უმკლავდება და აქრობს ყველანაირ სუნს, სიგარეტის თუ სხვა რაიმე არასასიამოვნოს.
Карда амиса иги клаус бактериების 99% რაც გაუთავების დროს ასუფთავებს და დეზინფექციას უკეთებს ნაჭერს. Მოცემული ფუნქციების დახმარებით არამარტო ტანის ამოსის გაუთავება, არამედ განახლებაც შესაძლებელია. Თუკი უთოს ღილაკს ორჯერ დააჭერთ გადახვალთ ავტომატურ რეჟიმზე, რომლის ორთქლის მუდმივი მიწოდება შემთხვევაში 35 გრამი წუთში იქნება, მოცემული მაჩვენებლით მარტივია ნებისმიერი ტიპის ნაჭრის ნაკეთების გასწორება. Автоматური რეჟიმი კი გაუთავების პროცესს ჩვენთვის უფრო კომფორტულს გახდის. Philips-ის ორთქლის უთოთავისი კომპლექტაციით საუკეთესო დამხმარე გახდება ნებისმიერი მომხმარებლისთვის, რომელსაც ყოველდღურად სჭირდება პერანგები და სხვა ტანის ამოსის დაუთავება, ამ თანამედროვე უთოს მეშვეობით ტანსაცმელი მუდმივად მოვლილი და მოწესრიგებული იქნება. Philips-ის ტექნოლოგიებისა და ფუნქციების დახმარებით კი გაუთავების პროცესი გაცილებით უფრო კომფორტული და უსაფრთხოა. Philips-ის ორთქლის უთოებისა და ფასების სანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მითითებულ ბმულს. Мы к вам мовол შეხვედრამდე გემშვიდობებით.